გვამბობს ბატონო გრიგოლ. ვინ დააკავა ადმინისტრაციული წესით ზია ამაღლობელი? როგორც მახსოვს, გოჩა ვანაძე, თუ არ ვცდები. ნუ დეტალები, ეგეთ დეტალებში ნუ ვერ შემოგვყვებით, უბრალოდ ოქმი ვის შეადგინა კონკრეტულად და ასე შემდეგ, ეგენი არ ვიცი. ვანაძემ ხო არ იცით, აი როგორ რა გარემოებაში დააკავა მზია ამაღლობელი? სად დააკავა? რავი, ვიდეოში არ ჩანს? ვერ რომ ნახოთ ვიდეო. ჩვენ ხო ჩანს. აი რაც ვიდეოში ჩანს, იქიდან გამომდინარე ვიცი მეც. ქალბატონი მზია ამაღლობელი ხელს უშლიდა პოლიციის თანამშრომლებს დასაკავებელი პირების დაკავებაში და აყენებდა სიფრთხილეს შეურაცხყოფებს. რა დროსაც მე მივიღე მის გადაწყვეტილების, მის დაკავების გადაწყვეტილება. კონკრეტულად რა მიზანზე მოვკიდეთ ის დაკავება? თუ შეიძლება უშუალოდ ადმინისტრაციულ ორგანოს მთავარ შესასვლელში. დაკავებისას ვინ გეხმარებოდათ, მარტო დააკავეთ, წინააღმდეგობას გიწევდათ დაკავებაში? იმ მომენტში თვითონ წინააღმდეგობას არ წევდა, როგორც მოგახსენეთ. მე უბრალოდ იდენტიფიცირებისთვის შემომიყვანე, კიდევ ერთხელ გაგიმარტავთ, მოვკიდე ხელი, გამომეწია რომ არ გაგრძელებულიყო მის მიერ ჩადენილი ეს ადმინისტრაციული სამართალდამცვობა. ამ დროს რო გამოვწიე, რომ გამომეწია კედლისკენ, რომ აღარ გაეკრა კიდე ეს პლაკატები, მაგ შემთხვევაში ბიჭებმა მოკიდეს და შეიყვანეს. მერე რომ მოვიკითხე, კიდევ ერთხელ ვიგიმეორებთ, რომ მოვიკითხე, რომ რაც დააკავეთ, მერე გამიმარტეს ბიჭებმა, რომ სანამ თქვენ მოიყვანდით, მანამდე ნუ სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა პოლიციელებს. მადლობა. ბიჭებმა რომ შეიყვანეს, ამ ბიჭებში ერთ-ერთი ვანაძეა? დიახ. კარგი. ანუ თქვენ ხელი მოკიდეთ და მერე გამოგართვათ. გამოვწიე? აი ხო ჩანს ვიდეოში რა, ხო? კი ბატონო. შეიძლება ეხლა თქვენ ეხლა აგიქვავდეთ, რა დაკავება, რა ვიცი, შეიძლება რაღაცა ვიღაცამ სხვა რაღაც სახელი დაარქვას მაგ ამბავს, მაგრამ რეალურად გამოვწიე. ანუ მერე დააკავა ვანაძე. ქალბატონი მზიას დამემოწმება აგერ რო არ დამეკავებია. არა, მეც ასე აღვიქვი, რომ დამაკავეს. არა, თქვენ აღიქვით, ეგ ახლა არ ვიცი ახლა ქალბატონო მზია, მაგრამ მე არ შეხედვებულობა არ მქონია თქვენთან. მაგრე. აი დააკავეს ბიჭო. ეხლა რა დაარქვია, რა დააკავე ირაკლი? ეხლა რატო დააკავე? რა დაარქვია? 150 ადმინისტრაციული სახელმწიფო შენობაზე. აი გაიფიცება საქართველოს რა გადააკავეს..